Sportis საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ნომერ მე-11 არასრულწლოვანთა სარეაბილიტაციო დაწესებულებაში მსჯავრდებულებისთვის ჭადრაკის ტურნირი ჩატარდა. Შეჯიბრის შედეგად სამი გამარჯვებული გამოვლინდა და მათ საჩუქრად ჭადრაკის დაფები გადაეცათ. Აღსანიშნავია, რომ არასრულწლოვანი მსჯავრდებულები სპორტის ამ სახეობის მიმართ დიდ ინტერესს იჩენენ. ტურნირი მსჯავრდებულთა პროფესიული მომზადებისა და გადამზადების ცენტრის ინიციატივითა და მაია ჩიბურდანიძის სახელობის ჭადრაკის დედოფლის აკადემიის მხარდაჭერით განხორციელდა. Მსჯავრდებულთა პროფესიული მომზადებისა და გადამზადების ცენტრი წელს პირველად შეუერთდა სპორტის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებებს. გამომდინარე იქიდან, რომ ნომერ მე-11 არასრულწლოვანთა სარეაბილიტაციო დაწესებულებაში მყოფი მსჯავრდებულები დირექციის უშუალო ჩართულობით ხშირად თამაშობენ ჭადრაკს, გადავწყვიტეთ მათთვის ეს აქტივობა სწორედ ამ სახეობაში მოგვეწყო. მაია ჩიბურდანიძის სახელობის ჭადრაკის დედოფლის აკადემიის დახმარებით მოეწყო ტურნირი, გამოვლინდნენ გამარჯვებულები და გამარჯვებულ მსჯავრდებულებს ცენტრის სახელით სიმბოლური საჩუქრები გადაეცათ. ღონისძიებამ ძალიან წარმატებულად ჩაიარა და ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ვიყავით ამ ღონისძიების ერთ-ერთი მონაწილე და ვაჩუქეთ ესეთი ლამაზი დღე ჩვენს არასრულწლოვნებს. ჩვენ თვითონ წარმოადგენთ მაია ჩიბურდანიძის ჭადრაკის დედოფლის აკადემიას, რომელიც მაიამ დააფუძნა პირადად და პირადად ძალიან აქტიურად მონაწილეობს მის მუშაობაში. ჭადრაკის პოპულარიზაციასთან ერთად გვიხარია, რომ ჩვენი არასრულწლოვნები დაკავებულები არიან ჭადრაკით, ძალიან მოწონთ, თვითონ თამაშობენ და ყველანაირად მზად ვართ, რომ შეუწყოთ მათ ხელი ამაში.